Ტაილანდში დემონსტრანტები ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობის შტურმით აღებას ცდილობენ. ასევე როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, ისინი ქალაქის მთავარი სავაჭრო რაიონის დაკავებასაც გეგმავენ. ბანგკოკის ცენტრში მსხვილმა სავაჭრო ცენტრებმა მუშაობა შეაჩერეს. აქციის მონაწილეთა უმრავლესობას ყოფილი პრემიერის და ქსინა ჩინავატას მომხრეები შეადგენენ. ქვეყნის ხელისუფლება უახლოეს საათებში სასამართლოს მეშვეობით დემონსტრანტებისთვის სანქციების დაწესების შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებს. ადგილობრივი ტელევიზიები ტაილანდში მყოფ უცხოელებსა და სტუმრებს ურჩევენ მანიფესტაციის ადგილებს მოერიდონ. ოპოზიციის მიტინგი ტაივანში მარტის შუა რიცხვებიდან მიმდინარეობს. მოსახლეობა პარლამენტის დათხოვნასა და ახალი არჩევნების დანიშნას ითხოვს.